ძალიან დიდი მადლობა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო თქვენთან საუბარი, ჩვენი პროგრამისტვის, დროებისთვის, ჩვენი ტელეკომპანიისთვის, ჩვენი არხის მეშვეობით მთელი საქართველო მოისმენს თქვენს დარიგებას და ბოლოს მინდა გთხოვოთ, რომ დალოცოთ ქართველი მრევლი, რომელიც ყოველთვის ელის თქვენ სიტყვას, თქვენ სითბოს, რომელსაც ყოველთვის უშირველად უზიარებთ. ბანდოს ეფხუმე მეოლი მუტინგარდია. მთელი გულით ვისურვებ, რომ აღდგომა მუფლისა ჩვენისა, მუდმივი სიხარული და კეთილდღეობა მოუტანოს ქართველი მორწმუნეების სულებს. სააღდგომ უამბორს უგზავნი მის უმეტარესობას, კათოლიკოს პატრიარქს სრულიად საქართველო ისა ელიას, რომელიც ვიმეორებ არა მხოლოდ ძალიან მიყვარს, არამედ პატივს ვცემ. მადლობას მოახსენებ მას სიყვარულის არაერთ გზის დადასტურებისათვის, ჩემი მართ გამოვლენილი პატივისცემის გამო, მთელი იმ წლების განმავლობაში, რაც ერთმანეს ვიცნობთ. უსურვებ მას დღეგრძელობას, რათა კიდევ დიდხანს უხელმძღვანელოს საქართველოს მოწმე ეკლესიას. ყველა ქართველს, ყველას განურჩევლად, ვისაც უყვარვართ და იმათაც, ვისაც არ უყვარვართ, უგზავნი კონსტანტინოპოლის ეკლესიის ლოცვაკურთხევას. სიყვარულს ჩემსას და სიყვარულს ჩვენი მღვდელმთავრებისა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ეკლესია ცნობს და აღიარებს იმას, რომ ავტოკეფალიისა და პატრიარქის ტიტულის ბოძების უფლებამოსილება აქვს მხოლოდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ჩემი წინამორბედის დიმიტრიოსის პატრიარქობის დროს საქართველოს ეკლესიამ სწორედ კონსტანტინოპოლის ეკლესიას მიმართა თხოვნით. ეცნო და ეღიარებინა საქართველოს უძველესი და პატივსაცემი ეკლესიის ავტოკეფალია. ამიტომაც ყოველთვის ჰქონდა, გვაქვს და მომავალშიც გვექნება კეთილი ძმური ურთიერთობები. მადლობას მოგახსენებ თქვენ, რომ ჩამოხვედით შორეული საქართველოდან აქ მეფე ქალაქში ინტერვიუს ასაღებად. მართალია გაისარჯეთ, ხარჯიც გაიღეთ, მაგრამ შედეგი ვფიქრობთ ყველასთვის სასიამოვნო იქნება, რადგან ეს ინტერვიუ კიდევ უფრო მეტად დააკავშირებს მსოფლიო საპატრიარქოს ქართველ ხალხთან და მის ღირსეულ ეკლესიასთან. ვისურვებთ ბედნიერ აღდგომას და დღეგრძელობას. ირინი კეევი მერია.